მოკლედ მეგობრებო, მოვედი ახალ ობიექტზე, საბურთალოზე ვიწყებ ახალ საქმეს. აი ეს ობიექტია მეგობრებო, სადაც ახლა მივდივარ ახალი ბინის გასარემონტებლად. ეს ადგილი მდებარეობს საბურთალოზე, ელიზბარ მინდელის ქუჩაზე. ნუ ცუბიძის ქუჩიდან შემოდის გზა ელიზბარ მინდელის ქუჩაზე და მან მდებარეობს აი ეს ობიექტი. აგერ მეც მოვედი უკვე თითქმის ახალ ობიექტზე და მოდი ერთად დავათვალიეროთ თუ როგორ მდგომარეობაში არის ახალი ბინა. აბა, კეთილი იყოს ჩემი ფეხი ამ ობიექტზე, ამ ოჯახში და აგერ მეგობრებო, აი ესეთი მდგომარეობა, ეხლა ცოტა არეულობა არის. მაგრამ დავლაგდებით და სუფთად დავიწყებთ მუშაობას თო ობიექტზე. ესე იგი, და ობიექტი უკვე დალაგებული არის. შეძლების გარეთ ისე დავალაგე ყველაფერი, რომ ფეხებში არ მომდებოდა ჩემი ინსტრუმენტები და მასალები. ეს საძინებელი გავანთავისუფლე და შევიქმენი სამუშაო სივრცე. აქედან დავიწყებთ მუშაობას და მერე ნელ-ნელა გადმოვალ მისაღებ სივრცეში. ხო და ეხლა რაც შეეხება სამუშაოს დაწყების პროცესს, პირველ რიგში დავიწყებ კედლების დაშკურტვით, ზედმეტ რაღაცეებს მოვაცილებ კედელს, რომ შემდეგ და კედლების დამუშავებაში ხელი არ შემიშალოს. რა თქმა უნდა, დაშკურტვის მერე მოხდება კედლების დაგრუნტვა, კედლების დაგრუნტვის მერე, რა თქმა უნდა, თავისთავად ჭერიც უნდა დავგრუნტო და ერთიანობაში დავიწყო მერე უგოლნიკების დამონტაჟება, ჭერზე ბადეების ჩაყენება, ასევე კუთხეებში და შავი სამუშაოები უნდა დავიწყო. შავი სამუშაოების მერე.